გამარჯობა, ტელერადიო კომპანია ობიექტივის პირდაპირ ეთერში ვიწყებთ ინტერაქტივს. ამ დროიდან შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ ნომერზე 557-88-55-88. მე ჟურნალისტი ილია ჩაჩიბაია ვარ და მომდევნო 1 საათის განმავლობაში დიდი სიამოვნებით მოგისმენთ თქვენ ჩვენს მაყურებლებს და რადიო მსმენელებს. ვინაიდან აქტუალურია საერთაშორისო თემები, ჩვენ დღეს გადავწყვიტეთ ინტერაქტივში დავსვათ ასეთი შეკითხვა. როგორ აფასებთ საქართველოს მთავრობის საგარეო პოლიტიკაზე პასუხისმგებელი პირების საქმიანობას. და საერთოდ რას უკავშირებთ იმ ფაქტს, რომ ჩვენი ქვეყანა ბოლო დროს განსაკუთრებით მოწყვეტილია მსოფლიო საზოგადოებას, არა მხოლოდ ვთქვათ აქ ევროპაზე, ამერიკაზე ან რუსეთზე გვაქვს საუბარი, არამედ აზიაზეც კი. ვინაიდან სულ ცოტა ხნის წინ გაიმართა შანხაის თანამშრომლობის ორგანიზაციის სამიტი ჩინეთში, რომელზეც აზიის მრავალი ქვეყნის წარმომადგენელი იმყოფებოდა, ხოლო საქართველოს დელეგაცია იქ არ გვინახავს. გასაგებია საქართველოს მთავრობის პასუხი ამასთან დაკავშირებით, რომ ჩვენი ქვეყანა არ არის შანხაის თანამშრომლობის ორგანიზაციის ხელმომწერი და ამ ორგანიზაციის წევრი, თუმცა ჩვენ აღნიშნულ შეხვედრაზე დავინახეთ ისეთი მაღალი ტიპის დიპლომატიური ურთიერთობების წინ წამოწევა, როგორც არის აზერბაიჯანის და სომხეთის პრეზიდენტების ჩასვლა, ისინიც არ არიან შანხაის ორგანიზაციის წევრები, თუმცა იმყოფებოდნენ ჩინეთში და დაესწრნენ ამ ორგანიზაციას. გავიგეთ, რომ სომხეთთან დაიწყო ჩინეთის სტრატეგიული ურთიერთობები. ანუ ბოლო დროს ჩვენ საკმაოდ მოწყვეტილ მდგომარეობაში ვართ მსოფლიო საზოგადოებასთან. ასეთია რეალობა. ამ ფონზე დღეს ვიხილეთ საქართველოს პრეზიდენტის მიხეილ ყაველაშვილის წერილი, სადაც მან დონალდ ტრამპს მიმართა. გამიჩნდა ეჭვი, რომ ცოტა არ იყოს კვლავ აგრესიული რიტორიკა არსებობს ამერიკის პრეზიდენტის მიმართ და თქვენმა პასიურობამ მიმართავს ყაველაშვილი ტრამპს, გააჩინა ეჭვები, რომ რამდენად თავისუფალი და გულწრფელია თქვენი ადმინისტრაციის ქმედებები რეგიონში მშვიდობის განმტკიცების თვალსაზრისით. ანუ ირიბად მიუთითეს ამერიკის შეერთებულ შტატებს, რომ და მათ ადმინისტრაციას ტრამპისას, რომ რაღაც მართულები არიან. ანუ გულწრფელებიც არ ახართო, მართულები ხართო, დამოუკიდებლად ვერ მოქმედებთო. ეს დიპლომატიაში რამდენად ჯდება და რამდენად არა. მოკლედ ის მიმართულებები, ეს თემები გვექნება დღეს ინტერაქტივში, უკვე შეგიძლიათ დარეკოთ და პირველი ზარია. როგორ აფასებთ საგარეო კურსზე პასუხისმგებელი პირების საქმიანობას და ქართულ დიპლომატიას? გისმენთ, ეთერში ხართ. გამარჯობა, გენაცვალე. გამარჯობა, ქალბატონო. შვილო, მეცით რა, თქვენ ცოტა სხვა საკითხზე საუბრობთ. დიახ, გისმენთ. ბრძანეთ. ხო, გენაცვალე, გასაგებია, მე ცოტა სხვა მხარეს გადავუხვალ. ყველაზე მეტად რა ძალიან მაწუხებს. Ჩემი ცხოვრება ის მაწუხებს, რომ საქართველოს ქართველების აღარ არის და საერთოდ ქვეყანაზე ვიღაცა გაჩენილა, ყველა აქ ცხოვრობს და უკვე არიან ჩვენზე მეტნი. აი ეს არის ჩვენი უბედურება ყველასთვის და რისთვის იბრძოდნენ ან ჩვენი წინაპრები, ან და დღევანდელი ბიჭები, რომ დაიხორციელონ რისთვის ინდუელებით, პაკისტანელებით, თუ ირანელებით, თურქებით გავსებულიყო. ყველაზე მთავარი ამჯერ რაღაცა უნდა იმოქმედოთ შვილო ახალგაზრდებმა, წარმოაყენოთ რაღაცა ან გაიმართოს აქციები, ან რაღაცა არ შეიძლება თორე უკვე გამოჩნდებიან ისეთები, არ ვიცი ახალგაზრდებსაც twini გაეხსნება და მე შეიძლება მოხდეს უკვე სისხლის ზღვრა. იმიტომ რომ ეგენი აქედან აწავდნენ. გიგი ქორწილში შევიდა, ჩემს სახსესაც ჯობიაო. ვიცი როგორი ქვეყნებიდან არიან მოსულები და აი ეს არის დღევანდელი კი არა სულ მუდამ ქართველის უბედურება. დიდი მადლობა. გავიგეთ. დიდი მადლობა. თავიდან იგივეს ნუვიტყვით, ჩემი თხოვნა იქნება დრო დავზოგოთ, მით უმეტეს სხვა მიმართულება გვაქვს დღეს და ამ მიგრაციასთან დაკავშირებით არაერთი გადაცემა მომიმზადებია პირადად მეც და სხვა წამყვანებსაც. სხვათა შორის დღეს გავეცანი ინტერნეტში ვიდეო, სადაც მომხმარებელი ხვება, რომელმაც საკვები გამოიძახა ამ მიტანის სერვისის მეშვეობით და მიუტანეს ნახევრად შეჭმული პროდუქტი და გახსნილი სხვადასხვა საკვები. ნახევარი აკლდა, ანუ ამ უცხოელებმა უკვე ესეც დაიწყეს, რომლებიც ამ სფეროში მუშაობენ, მიტანის სფეროში. ძალიან მძიმე რეალობა გვაქვს ამ კუთხით, მაგრამ დღეს უსვამთ ასეთ შეკითხვას, როგორ აფასებთ საქართველოს მთავრობის საგარეო პოლიტიკაზე პასუხისმგებელი პირების საქმიანობას? რას უკავშირებთ იმას, რომ საქართველოს მოწყვეტილია მსოფლიო საზოგადოებას, არა მხოლოდ ევროპას, ამერიკას და რუსეთს, არამედ
აზიასაც კი უკვე და შანხაის ხელშეკრულების ორგანიზაციის თანამშრომლობის ორგანიზაციის სამიტზე ჩვენი მეზობელი სომხეთი და აზერბაიჯანიც კი იყვნენ და საქართველოს დელეგაციაც იქ არ ყოფილა. რას უკავშირებთ ამას და ამ დროს ჩვენი პრეზიდენტის საკმაოდ აგრესიულ წერილს, მოდით ასე ვთქვათ, დიპლომატიურ ენაზე ეს აგრესიულად ითვლება დიპლომატიური არ არის ეს ჩარჩოებს ცდება. წერილს ტრამპის მიმართ. გისმენთ? გამარჯობა, მოგესალმებით. როგორ ხარ? როგორ? მადლობთ, კარგად, თავად როგორ? კარგია, რომ კარგად ხარ და კინოთელი წერტილი მაინც არსებობს თქვენ ტელევიზიის სახით. მადლობა. საქმე იმაშია, რომ სოფლიო მაინც იმართება 1945 წლის ხელშეკრულებით. ანუ რაში გარიგიდან 5 გამარჯვებული ქვეყანა გარიგიდან ესენი არიან ინგლისი, ამერიკა, რუსეთი, საფრანგეთი და ჩინეთი. უშიშროების წევრები არიან და მათ ვეტოს უფლება აქვს. ანუ ვეტოთი ერთ ქვეყანას შეუძლია ყველაფერი გაიტანოს. მაგალითად ამერიკა ისრაელიზე ვეტოს ადებს ყოველთვის, რუსეთი ჩრდილოეთ კორეაზე ყოველთვის ვეტოს ადებს. კარგით. ხუთი ეს ქვეყნიდან არც ერთი არ გელაპარაკება. და რაში ხედავთ ამის მიზეზს? რაში სომხეთს ელაპარაკებიან, აზერბაიჯანს ელაპარაკებიან, საქართველოს რატომ არა? ილია, გენაცვალე, როდესაც არც ერთი არ გელაპარაკება, შენ ვინც ხარ, ოდნავ მაინც თუ გიყვარს შენი სამშობლო, უნდა წახვიდე. დრო არის რომ წახვიდე. იმიტომ რომ აი ქართული ოცნების აქტივისტებს მივმართავ, ქართული ოცნების გემი იძირება. გაასწარით. მათ გემიდან გადმოსვლა მოასწარი. არ შეიძლება აი ესეთი რამე ხდებოდეს. ოდნავ პასუხისმგებლობა თუ აქვს მართლ გუნდს. ან უნდა მოახერხოს ერთ-ერთ ქვეყანასთან მაინც კაი ურთიერთობა გქონდეს ამ ხუთიდან. მე ვფიქრობ, რომ სოფლიოს ახალი გადანაწილება მიდის და ინაწილებენ ამერიკა, ჩინეთი და რუსეთი და ამ სამიდანაც აქცეთი გელაპარაკება. აქ რაზია საუბარი უკვე. არ არსებობს რომ ამათმა გადლონ 1 წელიწადი მაქსიმუმ, ყველაფერი 1 წელიწადში კარგად იქნება. საქართველოს უნდა მიაღწიოს ნეიტრალიტეტს, ის რაც უნდა და ილია ჭავჭავაძეს მიერ გამსახურდიას და ეკონომიური წისვლაც იქნება და ყველაფერი კარგად იქნება. დიდი მადლობა თქვენ ზარისთვის, გასაგებია თქვენი შეხედულება. 5-5-7 88 55 88. სამწუხარო რეალობაა, რომ საქართველოს ამ ეტაპზე ურთიერთობები არ აქვს მოგვარებული არც ტრამპის ადმინისტრაციასთან, რომელიც იდეოლოგიურად შეიძლება ითქვას, რომ ჩვენი ქვეყნის საზოგადოების უმეტესობის პოზიციებს ემთხვევა ხომ ტრამპის პოლიტიკა. ტრამპი ქრისტიანობაზე საუბრობს, სარწმუნოებაზე საუბრობს, არ მოსწონს ეს LGBT პროპაგანდა და სხვა მრავალი იდეოლოგიური თანხმედრა აქვს ქართულ საზოგადოებას და ტრამპის გუნდს და ჩვენ მათთან ვერ მოვახერხეთ ურთიერთობის დალაგება. რუსეთთანაც ვერაფერს ვერ ვაკეთებთ, რომ ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის მიზნით რაღაც ნაბიჯები გადაიდგას, როდესაც ჩვენი მეზობელი ქვეყნები მუშაობენ რუსეთთანაც, ამერიკასთან, ტერიტორიული მთლიანობაც აღიდგინა ერთ-ერთმა ჩვენმა მეზობელმა ქვეყანამ და რას ვაკეთებთ ამ დროს და ვინ ქმნის ქართულ საერთაშორისო დიპლომატიას? და ეს ხალხი კარგად მუშაობს თუ ცუდად? როგორ აფასებთ ამ ადამიანების საქმიანობას? გისმენთ? ილია, შუადღეში მშვიდობისა. გამარჯობა, ქალბატონო, მოგესალმებით. შემოსაყვანილო. მოგესალმებით. ეხლა მე ასე ვიტყოდი ხალხში რაც მესმოდა აქამდე. რომ ასე ამბობდნენ, რომ ეს თავრობა, აი რატომ არ ელაპარაკება ამერიკა, ეს შეკითხვა ხომ არის? ეს თავრობა იმიტომ არ ელაპარაკება ამერიკა, რომ ეს ვადა რო დარჩა, აი ხალხის მაზრია. ეს ვადა რო დარჩა, ეუბნებოდა ამერიკა უარ და არ დაემორჩილა და გაიხანგრივა თავრობაში ყოფნა. მაგრამ უბედურება ის არის ილიაშვილო, რომ ხალხი ციტაც არაფერს არ აკეთებენ, მარტო თავებზე ირგებენ კანონებს და აკეთებენ იმას, რაც თვითონ უნდათ. მაგალითად, ჩვენ ვაკეთებთ გზებს ხალხისთვის, სკოლებს,
აგერ თურმე სტადიონის უნდა გააკეთონ, ამდენი ფულები ხონიათ, დებენ და რა ვიცი სოციალური თემატიკისთვის, პენსიონერებისთვის და ხალხისთვის თურმე არ არის ბიუჯეტი. მარტო მაგათის არის, მაგათი კეთილდღეობისთვის და აქ დაელაპარაკება ის ამერიკა, ეს არის აი ხალხის მოსარდება რაც ვიდა. ეს ხალხი აფეთქდება მე წერა ქალბატონი ირმას გადაცემაში ვლაპარაკობდი ინაშვილის და ეს ხალხი აფეთქდება ამ სოციალურ თემაზე. აი ვაპიარებენ რომ აი ჩვენი ეს მერი ოზურგეთში აგერ თურმე სწავის აგერ ისეთი კარგი მერები ყოფილა რომ უკეთესობას გააგზავნებენ მომავალში. ესა აპიარებენ ასაყოდანი ხალხი რომ დააძევს და ამით იმასაყოლა ხალხს მინდა თავი წინები არ უძებთ რომ ხედავენ რეალობას და ხალხ თვალებში ნაცარს აყრია ჩვენ დებილები ხვარავა თუ კარგი კეთილდღეობაა და თუ კარგები არიან ჩვენ დავინახავთ ამ ყველას ყველაფრისთვის ვცდილობ დიდი მადლობა გარდა ხალხისთვის კეთილი მადლობა ქალბატონო გავიგეთ თქვენი სათქმელი უღრმესი მადლობა რომ დაგვიკავშირდით როგორ აფასებთ საქართველოს მთავრობის საგარეო პოლიტიკაზე პასუხისმგებელი პირების საქმიანობას რომლებმაც არ ვიცი ჩემი განცდით ვერავისთან ვერ დაალაგეს მსოფლიო ასპარეზზე საქმე საქართველოს ინტერესების სასიკეთოდ რა თქმა უნდა ჩვენ გვინდა სუვერენიტეტის შენარჩუნება დამოუკიდებლობა თვითმყოფადობა ეს გვინდა და ეს აუცილებელია მაგრამ არც ის გვინდა რომ რაღაცნაირ იზოლაციაში ვიყოთ მსოფლიოსთან ხომ იმ ფონზე როდესაც ჩვენი მეზობლები ჩვენი პარტნიორები ვინც არიან აზერბაიჯანი, სომხეთი, ყველას ესაუბრებიან, ყველასთან დიპლომატიურ გზას ირჩევენ და ჩვენ ჩინეთშიც არ მიგვიწვიეს აი იმ ბოლო სამიტზე, რომელიც შანხაის ხელშეკრულების ორგანიზაციის თანამშრომლობის ორგანიზაციის სახელით არის ცნობილი. გარეთ არც თუ ისე კარგად მიდის საგარეო პოლიტიკა. შიგნით თუ რამეს გავაკრიტიკებთ ქართულ ოცნებას, თქვენო აბაო ნაცები ხართო? გვეუბნებიან და თითქმის ნახევარზე მეტი კანდიდატებისა, ვინც ამარჩევნებზე დააყენეს, ყოფილი ნაცია და თითქმის ყოველი მეორე მინისტრი ყოფილი ნაცია და ჩვენ გვეუბნებიან ბოლოს და ბოლოს ამას. არც შინვარგიან, არც გარეთ. და დამღლელია იმის ზახელი ყოველი არჩევნების წინ რომ აბა ნაცი გინდა, აბა ომი გინდა. და ახლა საერთოდ ისე შორს წავიდნენ რომ ქართულ ხალხს არც კი ეკითხებიან არაფერს. ამომრჩეველს უპატივცემულოდ ეპყრობიან და ამბობენ რომ ჩვენო ყველა რაიონში ვიმარჯვებთ და აუცილებლად გავიმარჯვებთ, წყალი არ გაუვაო. ეს შეიძლება წინასწარ თქვა არჩევნებამდე იქნება საერთოდ არ გაძლევს ქართველი ხალხი ხმას. გამარჯობა ზარია. არჩევნებში აუცილებლად თქვენმა პარტიებმა და მოსმენელობდა უნდა იღებს 8 ნომერი და პატრიოტთა ალიანსი თავისთან ერთად გაერთიანებულ პირებთან ერთად მონაწილეობს. რა შეიძლება ახლა ის საფარო მდგომარეობა მე არ მისურვებდი ევროპაში გაერთიანება. იმიტომ რომ ევროპა თავისთავად თვითონ დაგვანახა თუ რა ინტერესია საქართველოში და ჩვენ ასეთი ათლეტობელი ვინა ათნებობა გვინდა თუ ჩვენ მათი დაილექცეთ მოვეცევით. იმიტომ რომ ხალხი თავის აწირებს ხალხს დამოუკიდებლობის ჩვენ არ ვიცხოვია კაპიტალისტური ყოფა ჩვენ გვინდა საქართველოს დამოუკიდებლობა. ყველა ზოგია ვიყოთ ნეიტრალური ბევრი თქვენ მოგიწმენია ეს ხა ვიყოთ ნეიტრალური ყველა კარგი დამოკიდებულება მაგრამ უფრო არავინ არ დავიხედოთ ის ევროპა ჩუდო რომ ისეთი ერები რომელსაც დაიბოქილებს რა თქმა უნდა მიიღოს ქალბატონო საკმაოდ ცუდად ისმის მაგრამ ერთი შეკითხვა მინდა დავამატო როგორ აფასებთ რაც მთავარი კითხვაა ჩვენი დღეს საგარეო კურსზე პასუხისმგებელი პირების საქმიანობას საქართველოს მთავრობის იმიტომ რომ ჩვენ აზიასთანაც არ გვაქვს მთლად კარგად საქმე ვერც რუსეთთან ვალაგებთ რომ ქვეყანა გავამთლიანოთ ამ მიზნით რაიმე დიპლომატიურ სვლებს ტრამპთანაც ვერანაირი საერთო ვერ იპოვეს რა ხდება თქვენი აზრით რასთან გვაქვს საქმე აუცილებლად რუსეთთან საერთოდ აუცილებლად იმიტომ რომ ყველაფერი უახლოესი მიზნობებია და
რა თქმა უნდა, როცა ეს ურთიერთობა დავამყარეთ, უნდა აიწყოთ ქეშორის ვინ იყო დამნაშავე, ვინ იყო მართალი. როცა სიმართლე იქნება, აი ყველაზე ესაა მადლობა თქვენ რომ დაგვირეკეთ, გასაგებია ცოტა ბუნდოვნად ისმის, მაგრამ თავარი სათქმელი თქვენი გავიგეთ ამისთვის, მადლობა. 557 88 55 88 თქვენი აზრით რა არის იმის მიზეზი, რომ საქართველო გარკვეულწილად იზოლაციაშია მოქცეული მსოფლიო საზოგადოების მხრიდან, რაღაცნაირად მოწყვეტილი ვართ დანარჩენ მსოფლიოს იმ ფონზე, როდესაც მაგალითად შანხაის თანამშრომლობის ორგანიზაციის სამიტს მსოფლიოს უამრავი ქვეყანა სტუმრობდა და იქ საქართველოს დელეგაცია არ ყოფილა მიწვეული ჩინეთში. არ ყოფილა. მესმის რომ ჩვენ არ ვართ ამ ორგანიზაციის წევრები, მაგრამ არც ჩვენი მეზობელი სომხეთია მაგალითად წევრი ამ ორგანიზაციის, მაგრამ მიიწვიეს და იქ მაღალი დონის დიპლომატიური შეხვედრები შედგა. რა შეხედავთ პრობლემას, რატომ ხდება ეს და საერთოდ ვინც ქმნის ქართულ საგარეო პოლიტიკას იმ ადამიანების საქმიანობას როგორ აფასებთ ბოლოს და ბოლოს? სწორია ის რომ ყველას და ყველაფერს მოვწყდით. ვერც ტრამპთან დაალაგა მთავრობამ საქმე, დაალაგა გულისხმობ ურთიერთობა და თანამშრომლობა რომ იყოს, თორემ ჩვენ ყველასთან კარგი ურთიერთობის მოსურნე ვართ, ამავდროულად კი სუვერენიტეტის და თვითმყოფადობის დაკარგვა ნამდვილად არ გვინდა. ზარია, გისმენთ? მოგესალმები ილია. გამარჯობა, მოგესალმებით. ხო, საყვარელო, ეხლა მომისმინე შილო. რომ რამე ილაპარაკო და გამსაჯო ძალიან ღრმას უნდა იყო პოლიტიკაში ჩახედი. ძალიან ღრმას. ეხლა მომისმინე. ისე მსოფლიოს უწევდნენ მასონები, შექმნეს კორონავირუსი. მე არ შევკმენი, არა? და იგახსნენ მილიარდზე მეტი უნდა გამხოცოსო და აღაცურებეს. მილიარდი ვერ დახოცეს, მაგრამ გარკვეული ნაწილი დახოცეს. აქედან გამომდინარე, რომელ ევროპასთან გინდათ ურთიერთობა. ჯონსონი, რომელიც ჩამოვიდა, აი სულები, შუტი, ზელენსკი გააკეთა და უთხრა, არ დაუჯერო პუტინს, არ აღიარო ნეიტრალურ სახელმწიფოს. Teni ქვეყანა და ბოლო უკრაინამდე იბრძოლეო. ეს ის ევროპა აღარ არის, შვილო, რაც იყო აგრე. აი ეხლა მომისმინე რომ გამწიჟავ, მარგარივე რომის პაპმა, პავლე ივანე მეორე, რეიგანმა, თავბატონმა ტეჩერმა, ეს არკილიშლები, ისე ჟარში რაკმა, ისე დაშალეს. საბჭოთა კავშირი ერთი ადამიანი არ მოუწლიათ და არ გაუწილიათ. და ტეჩერმა იქი რა გააკეთა, გეცოდინება. როცა საბჭოთა კავშირი იშლებოდა, ინდოეთი განთავისუფლა, რომელიც იყო დიდი ბრიტანეთის კოლონია. აი ეს სიკეთე გააკეთა ხალხმა. ამან რა გააკეთა ჯონსონმა, რა გააკეთა ქვეყნები ერთმანეთს და დღესაც იწყლი იყრება. აქედან გამომდინარე, ყაველაშვილს რა გონია, ეგრე არ არის, ილია. პუტინიმან რა ქვია, ტრამპმა ძალიან კარგად იცის. საქართველოს შესწავლილია პუტინმა და ყველამ. პროცესები დაიწყება, ავტომატურად ყველაფერი დაალაგდება, ყველაფერი კარგად იქნება და ყველას თავის მადლობა, ყველაფერი კარგად იქნებაო, ღმერთმა გისმინოთ, ჩვენც ეს გვინდა. დღეს აგრეთვე პრეზიდენტმა მიხეილ ყაველაშვილმა ტრამპის მიმართ ღია წერილი გაავრცელა, რომელშიც ის საუბრობს, რომ სამწუხაროდ ამერიკის შეერთებული შტატების მმართველი გუნდი ამ ეტაპზე პრეზიდენტის ადმინისტრაციას გულისხმობს სათანადო ყურადღებას არ ეჩენს საქართველოს მიმართ, სამაგიეროდ ისინი საუბრობენო აზერბაიჯანთან და სომხეთთან და სხვა ქვეყნებთან და მოწადინებული არიან, რომ მშვიდობა დაამყარონ ამ რეგიონშიო და ყაველაშვილს აგრეთვე ეჭვი შეაქვს ტრამპის გუნდის საქმიანობის გულწრფელობაში და ირიბად მიუთითებს, რომ Deep State-ის გავლენის ქვეშ შესაძლოა იყოს ტრამპის ადმინისტრაცია. ნუ როგორც ჩანს, ახლა ყველა მთელი მსოფლიო Deep State-ის გავლენის ქვეშ არის, ერთადერთი საქართველოს არა თურმე, ნუ აი აქეთკენ მიდის საქმე, საგარეო მიმართულებაში ეს არის მთავარი გზავნილი, ხოლო საშინაო მიმართულებაში თუ რაიმე კრიტიკული წამოხდება, ნაცი ხარ. დამთავრდა. ან Deep State ხარ, ან ნაცი ხარ.
და ამ დროს ჩვენ უამრავი პრობლემა გვაქვს და ამაზე თვალის გახელა და დანახვა ამ ხალხს არ უნდა რომ ივსება საქართველოს უცხოელებით რომ ჩვენი ქართველებისგან იცლება რომ ფასები, გადასახადები, საბანკო პროცენტები წარმოუდგენლად არაადეკვატურია, ხელფასები დაბალია, ქართული მიწები უცხოელებზე იყიდება, დემოგრაფიული კატასტროფა გვაქვს, აი არაფერ საქმიანზე მსჯელობა არ მიმდინარეობს, ან deep state ისმის, ან ნაციისმის. ან მეორეს მხრივ ისმის პროპაგანდა აშენებული ქვეყნის შესახებ, რომ ევროპაში სასამართლო გამჭვირვალობით ოცეულში ვართ თურმე, ნატოს წევრ ქვეყნებს ვუსწრებთ ცხოვრების დონის გაუმჯობესებით თურმე, ბედნიერების ინდექსით მსოფლიო ათეულში ვართ და აი ამ ყველაფერს გვაჯერებენ დღე და ღამე. როგორ აფასებთ საგარეო პოლიტიკაზე პასუხისმგებელი გუნდის საქმიანობას? გისმენთ? ალო. გამარჯობა. გამარჯობა ბატონო ილია. გაგიმარჯოთ. აი თქვენ კითხვაზე როგორ ვაფასებთ საქართველოს საგარეო ურთიერთობას? მე მგონი თქვენ ხდებით მე საიდან ვეკავ კარგახანია თქვენ. დიახ, ვიცანი თქვენი ხმა, თქვენ გვიკავშირდებით აფხაზეთიდან, რაც გვახარებს ძალიან. მოკითხვა ყველას. დიდი სიყვარულით და მონატრებით. დიახ. გისმენთ, განაგრძეთ. ძალიან მწუხვარ კავშირი გაწყდა. ასეთი ემოციურია ყოველთვის აფხაზეთიდან შემოსული ზარი ობიექტივის პირდაპირ ეთერში. მადლობა თქვენ, ხელახლა დაარეკეთ, გთხოვთ შეეცადეთ. მესმის რომ ალბათ კომუნიკაციის ხარვეზებია. და ამიტომ გაითიშა, მაგრამ ხელახლა თუ დარეკავთ, მოგისმენთ, ჩვენ პირდაპირ ეთერში ვართ, საგარეო მიმართულებებზე ვსაუბრობთ. რატომ არ მიიწვიეს თქვენი აზრით საქართველოს შანხაის თანამშრომლობის ორგანიზაციის სამიტზე, რომელიც ჩინეთში გაიმართა? გისმენთ? არ მიიწვიეს, იმიტომ არ დაპატიო, არ მოწევს ჩვენი საგარეო საქმეთა სამინისტროს საკუთრებად და პლანით მაგარინასი გამიდიოს. კიდევ დავამატებთ რომ ამათ არაფერი არ აინტერესებს რუსეთთან და ამერიკასთან დაახლოებით ყველა ის მას ამოიღებს და ესეთი წაწვლიან აკულიოსნება რომ ამათ მიტინგები მოყიანეს პიროვნების სტატუსს მაგაც როგორ გიცხადათ treba წვლიან და ვიცი და როგორ თქვენ ამოიღეთ არ ვიცი, ეს თუ გაგბედა, არ ვიცი, გაიწევა, ყველამ ტრად გაიწედა, წინააღმდეგ გარავის, თავისი სისულელის შტერები რომ არის აქ. გასაგებია, მადლობა თქვენს არისთვის, თან ეუბნებიან დღევანდელ წერილში მაგალითად დონალდ ტრამპს, რომ ჩვენ გვინდა თქვენთან ურთიერთობები, მოგვაქციეთ სათანადო ყურადღება, მოწადინებული ვართ, რომ გადავტვირთოთ ურთიერთობები, ამას ეუბნებიან თან მეორეს მხრივ არის ქვეტექსტი იმის, რომ თქვენო ეჭვი გვაქვსო, რომ deep state-ის გავლენის ქვეშ ხართო, თქვენი ადმინისტრაციაო, ტრამპს ეუბნებიან. ეს არ არის დიპლომატიური ტონი. მით უმეტეს ისეთ პრეზიდენტთან, როგორიც ტრამპია და მასთან ჩვენ საზოგადოებას აქვს დიდი აზრთა თანხვედრა, მის პოლიტიკას ჩვენი საზოგადოების დიდი ნაწილი ემხრობა და აი ასეთ ადამიანებთან თუ ვერ გამოვნახეთ საერთო ენა რაღაც ჩინეთის სამიტებზე არ მიგვიწვიეს, სადაც აზიის მთელი ქვეყნის წარმომადგენლები არიან. რაღაცნაირად მოუწყდით ევროპასაც, ახლა უვიზო მიმოსვლის გაუქმებასეა საუბარი, უკვე აი ბოლო დღე იყო გუშინ. და გუშინდლამდე თუ რაღაცა არ იქნებოდა დიპლომატიაში დათბობები, უკვე მოსალოდნელია რომ ეს უვიზო მიმოსვლაც გაუქმდება. ახლა ზოგი იტყვის რომ მე საერთოდ არ დავდივარ ევროპაში და დიდი ამბავი გააუქმონო. არ არის ასე მარტივად. ბევრ სტუდენტს, ბევრ ახალგაზრდას, რომელსაც სურს ევროპაში ჩასვლა, მშობლები ყავთ იქ, ზოგს მოგზაურობა უნდა ცხოვრებაში ერთხელ, რატომაც არ უნდა ნახოს ევროპის ზოგიერთი ქალაქი და ბრუნდება უკან. დიდ დარტყმას მიაყენებს უამრავ ოჯახს ამ უვიზო მიმოსვლის შეჩერება. ჩვენ გვინდა სუვერენიტეტი, გვინდა რეალური დამოუკიდებლობა, მე ამას ხშირად ვიმეორებ, მაგრამ არა იმის ხარჯზე, რომ რაღაც იზოლაციაში მოვექცეთ მსოფლიოსთან. არც ფრენები გქონდეს, არც თანამშრომლობა გქონდეს არავისთან. ახლა ეს უვიზო მიმოსვლა თუ გაუქმდება, ქუთაისის აეროპორტი დაკარგავს თავის ფუნქციას, უამრავი ადამიანი უმუშევარი დარჩება. ეს ვიზია არის რომ დაფრინავს, საერთოდ შეწყვეტს პრაქტიკულად ფრენას. რა გამოდის, რატომ უნდა გავაკეთოთ ეს საქმე, რატომ უნდა გავაფუჭოთ? ვიყოთ პარტნიორობაში, თანამშრომლობაში,
სოფლიოს ყველა ქვეყანასთან მტრობა არავისთან არ გქონდეს, ნუ თუ ძნელია ამის მიღწევა დიპლომატიით, მაგრამ რაღაც დიპლომატია გაქრა თითქოს და ყველას ან დიპსტეითია, ან ნაცია ყველა თურმე. მაპატიეთ ემოციისთვის მორიგი ზარია. გისმენთ? გისმენთ? გამარჯობა გინე. გამარჯობა ჩემო ბატონო. მაპატიეთ მე თუნდაც ესმაგებელაკო მისიონერი დაბნევა პროფესორებოდა ისე პრობლემები გააკეთებია მეგონი. აი დაგამეთქა სულ სამყარო გამოვიდეს ერდოღანმა. ამასაც რა ვუპასუხეთ? თურქი მესხები ჩამოვასახლოთო, ერდოღანმა მოგვიწოდა და ჩვენი მხრიდან დუმილია. არაფერი პასუხი არ აქვს ოფიციალურ. ცუდად ისმის, მაგრამ მადლობა თქვენ ზარისთვის. როგორ აფასებთ საქართველოს მთავრობის საგარეო პოლიტიკაზე პასუხისმგებელი პირების საქმიანობას საერთოდ და რას უკავშირებთ იმას, რომ ჩვენი ქვეყანა მოწყვეტილია მსოფლიო საზოგადოებას? რა არის ამის მიზეზები? არა მხოლოდ ევროპას, არამედ აზიასაც მოწყვეტილი ვართ და ეს დაამტკიცა ჩინეთის სამიტმა. ზარია გისმენთ? გამარჯობა. მოგესალმებით ქალბატონო. ილია, თქვენ რო ხავდეთ მეზობელი, რომელიც ყველასთან ნაჩხუბარია. თქვენ მოიწევდით მას იმის შიშით, რომ თქვენთანაც დაიწყუბეს თან რაღაც. ცოტა რაღაცა ერთი როგორ არ გამოგადგა ვინმე კაცო, ან პასუხს როგორ არ აძლევ, ხალხი არ ვარ ხარ, გარეთ არ ვარ ხარ, შინ არ ვარ ხარ. და მე მგონი ამ ზანგეზურის გახსნამ და პროექტმა შეაჩერა ჩინეთთანაც ურთიერთობა. ჩვენ იმ ანაკლიასაც ვერ გავხსნი. ისეთ არ ვექნება იმდენ ჭიდაობაში, რომელი ფუნქციონერის იყოს ეს, რომელი ინტერესები იყოს იქ ჩადებული. აი ამისთვის არის ჭიდაობა. მისცეს ხაზარაძეს უამრავი პრივილეგია ჩვენს ხარჯზე. ჯერ ის რატო არ გამოიწია კომისიამ, რომ იმხელა უნივერმაღი მისცეს უკაპიკოთ ხაზარაძეს, ასეთ ქართულ ბანკს მისცეს უზარმაზარი შენობა, უკაპიკოთ და ურაფლოთ. ეს რატო არ გამოიწიეს? და ცოტა დარჩა კიდევ გამოუძეველი, რატო გონიათ, რომ ჩვენ თვალებით და ხუთმოგვან და ყურებით დახსნილი ვართ. 4 მილიარდი რუსი მოვიდა, უმეტეს სადღაც რა იმაზე და არ იყო გამოძიება. აი ესება წილი ძალიან ბევრ რამეზე იყო დასმობა. მოუწერეს როგორც ნარკოტიკების შესახებ, აგრეთვე LGBT-ს შესახებ. მე რომ მისწერო ქართული ხალხი ხდება ამას, ნარკოტიკმა წაიღო საქართველო ვიქო მე დაიწყეს გამოსწორება, მაგრამ ძიანია დიპლომატით უხარდა ქვეყანას უმართა. შენ ერთი ხაზი უნდა გქონდეს. მეგობრები გარეთ ქვეყნის გარეთ შიგნი კეთილდღეობა ხალხს. დიახ. შეიძლება შენ როცა რა მოგესურვება ის გააკეთო, არა ჯანდაცვა, არა განათლება, არაფერი. რითი იწონებენ თავს ვეღარ გავიგეთ, თუნდაც ერთი მთავრობა, როგორც აქტუალ და ოსო მოხდა დღევანდელი შედეგი, ისე მოგვიწევს ბევრ რამეში. დიპლომატი აღარ არის საქართველოში, აღარ არსებობს დიპლომატი საქართველოში. დღეს არსებობს მხოლოდ და მხოლოდ პირადი ინტერესი. რაც მეც გახავთ, ქვეყანას იქნები მდიდარი და დაგიკრავს ერთი კლანი, მდიდართა კლანი. დიდი მადლობა. მსოფლიოს ყველა ქვეყნის ინტერესია ის, რომ პარტნიორები, მეგობრები, თანამოაზრეები შეიძინოს მსოფლიოში და ამისთვის საჭიროა, რა თქმა უნდა, მოქნილი დიპლომატია. ისეთი ყოჩაღი უნდა იყო დიპლომატიის სფეროში. უნდა იცნობდე ამ სფეროს, იცოდე. ხედავთ ჩვენ რომ ასეთი მოქნილები არიან, ჩვენი საზოგადოება იმასაც ელოდება, ხომ? სიმართლე ვთქვათ, მოდით, ახლა კი არის ეს თემა ტაბუდადებული და არ უნდა თქვა და არ უნდა ახსენო რუსეთი საერთოდ, მაგრამ ველოდებით ყველანი რომ ამ რუსეთთან მიმართებაში დაიწყება რაღაც დიალოგი, რაღაც საუბარი იმაზე რომ ოდესმე დაიწყოს პროცესი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენისა, თუნდაც ეს პირველი საკითხი დადგეს. ამასაც ველოდებით, მოქნილ დიპლომატიას ველოდებით. ვერც ამას ვხედავთ. ჩვენ რომ ვიყოთ მდიდარი ქვეყანა,
ჩვენ რომ ვიყოთ ასე ვთქვათ წელში გამართული სიღარიბე არა როგორც ქალბატონმა თქვა ჯანდაცვა მუშაობდეს კარგად კულტურა კარგი გქონდეს კულტურაში გულისხმობ საერთაშორისო დონეზე კარგად გაგქონდეს ჩვენი კულტურული შესაძლებლობები აგრეთვე იყოს ვთქვათ წარმატებები ყველა მიმართულებაში და ყველა სფეროში მაშინ ცოტა ამაყად შეგვიძლია დავდგეთ და ვიძახოთ რომ არც ფრენები გვინდა მსოფლიოს არც ერთ ქვეყანასთან რაღაცა ჩავიკეტოთ კარგი თუმცა ეს არასდროს არ არის კარგი ჩაკეტვა და ეხლა, როდესაც შიგნითაც ასე გვიჭირს, კიდევ ამდენი პრობლემა ემატება, თუ გაგვეუქმებენ ამ უვიზო მიმოსვლასაც, ეკონომიკას დაარტყამს, ფასები კიდევ უფრო აიწევს. ნუ აი დავიღალეთ რა მუდმივ ამდენ პრობლემაში. ზარია გისმენთ? ალო. მოგესალმებით, ეთერში ხართ. ალო. ეთერში ხართ, გისმენთ ქალბატონო? ალო. ალო, თქვენ გისმენთ, სწორედ თქვენ გისმენთ, დაიწყეთ. მოგესალმებით. მოგესალმებით, დიახ. თქვენ იგიხსენებთ, რომ საერთაშორისო საკითხებში რატომ გვაქვს ასეთი ჩავარდნა? დიახ. ჩავარდნა იცით რატომ არის? რატომ? საგარეო საქმეთა სამინისტროში კადრების შერჩევის პოლიტიკა არის ყველაზე დაბალ დონეზე. ნაციონალური მოძრაობიდან დაწყებული. იქ იმყოფებია მოღალატეები ეხლა 2000 კაცი აწერდა ხელს პირველ რიგში საგარეო საქმეთა სამინისტროში უნდა მუშაობდნენ ქვეყნის ერთგულები საგარეოში თავდაცვაში შშსში მაგრამ საგარეო საქმეთა სამინისტროში 2000 კაცი აწერს შეესაბამებოდ ხელს ის რამეს გააკეთებს ქვეყნის სასწავლებლებს ისა საერთაშორისო საკითხებში საკადრო პოლიტიკა ყველგან და ყველაფერში არის ჩავარდნილი არ არჩევენ კადრებს განათლების ერთგულების პირველ რიგში ქვეყნის ერთგულები უნდა იყვნენ საგარეო საქმეთა და არა ვთქვათ აუცილებლად პარტიული მუშაკები არა პარტიულობები არა ერთგული უნდა იყოს ქვეყნის ერთგული და რა თქმა უნდა სახელმწიფოს უცხადებს რომ მე შენ პოლიტიკას ვერ ვიზიარებო მე შენი პოლიტიკის მომხრეარება არ უნდა გააჩერო ის საგარეო საქმეთა სამინისტროში თავდაცვაში და შშსში დანარჩენ სამინისტროში შეიძლება კიდე მაგრამ ეს სამინისტროები უნდა იყოს გაწმენდილი გასუფთავებული ერთგული ხალხი უნდა მუშაობდეს მხოლოდ აი ეს არის საკადრო პოლიტიკის დიდი შეცდომა ზუსტად ეს იწვევს ყველაფერს რაც ჩვენ საგარეოს ურთიერთობაში ვჭერს. მადლობა ყურადღებისთვის. დიდი მადლობა თქვენ ზარისთვის. პირდაპირ ეთერშია ინტერაქტივი. რადიო ობიექტივის მსმენელებს შეგიძლიათ დაგვირეკოთ, ასევე ტელეკომპანია ობიექტივის მაყურებლებს ორივე სიხშირეზეა ახლა ჩვენი გადაცემა მთელი საქართველოს მასშტაბით გვიყურებთ, ასე რომ ეკრანზე მითითებულ ნომერზე 557-88-55-88 დიდი ყურადღებით გისმენთ, ვსაუბრობთ საგარეო პოლიტიკაზე და როგორ აფასებთ ქართულ დიპლომატიას. არის ის მოქნილი, ძლავრი, ქვეყნის ინტერესების გამტანი ყველგან სოფლიოს ნებისმიერ ქვეყანაში და მუშაობენ კარგად თუ არა, როგორია თქვენი განცდა ამ საკითხთან დაკავშირებით, როგორ აფასებთ პრეზიდენტ ყაველაშვილის დღევანდელ წერილს დონალდ ტრამპის მიმართ და როგორ აფასებთ იმას, რომ საქართველოს დელეგაცია არ იყო მიწვეული შანხაის თანამშრომლობის ორგანიზაციის სამიტზე ჩინეთში, რომელსაც ჩვენი მეზობელი არაწევრი ქვეყნები ესწრებოდნენ, საქართველო კი არა. რა არის ამ ყველაფერზე თქვენი პასუხი, თქვენი შეფასება? ეს არის ობიექტივის ეთერში ინტერაქტივის თემა. მოგესალმებით, გისმენთ? თქვენ ეთერში ხართ? გისმენთ? ეთერში ხართ, გისმენთ ყურადღებით? გამარჯობა. იცით, ძალიან რთულია დიპლომატიაზე ლაპარაკი. თუ დიპლომატია არ ახარებს, ეხლა შორიდან აბილია ყველაფერი შენიშვნების მიცემა, მაგრამ საერთოდ რომ არაფერი არ მომწონს, ეს ფაქტია, მაგრამ ეხლა რამდენად აი თუნდაც ევროპასთან ურთიერთობაში. ეხლა რამდენად დიპლომატიური იყო ის, რომ გაჩერებთ ურთიერთობასო ისა მოლაპარაკებაში ობსერვატორები რამდენად დიპლომატიური ამექსები, მაგრამ საერთოდ არაფერია თქვათ ჯობდა ჩემი აზრით. სწორედ გააკეთეს. ამოგვიყვანა ამ ევროპამ ხელში ყველაფერი. ეს გააკეთეთ, ეს გააკეთეთ, ეს გააკეთეთ, ესე იგი სულ ესენი
ჭკუნები იყვნენ ისინი ისე იქცევიან რომ ვეღარ ფესვენები კიდევ ვამბობ მე არ შემიძლია და რამდენად დიპლომატიური იყო მაგრამ ადამიანური თვალსაზრისით ძალიან სწორად გააკეთეს ხო დანარჩენი ყველაფერი მიდის აი თუნდაც საგარეოში კადრები რამე განათლებაზე ხო ეს განათლება რომ ძალიან დაბალ დონეზეა ამას თვალს მიხედავთ ყველაფერში აი თუნდაც მილიონში ვინც თუნდაც ინტერესების ლექციებს მოიხსნეს რატვინი თუნდა გამოვიდეს რა მომავლის თუნდა გამოვიდეს და თუნდაც ერთი უბრალოდ გვარცებ დავასახელებ ძალიან ცნობილი აკადემიკოსი მოსლემილი რომელიც ეთერში ოქუმე თაკაიშვილი იყო გადაცემა და სტალინის ჩატარებაა სტალინის ჩატარებაა აი ილია თქვენ ძალიან მოწესრიგებული ახალგაზრდა ამას რა თუნდა აკადემიკოსობა ეს აკადემიკოსის ლექციებში შედიოდა იმ აკადემიკოსმა ქალბატონმა რამდენი მოწამული თავდა გავუშვა ამეთი აი მეტი არაფრის არ შემიძლია ძალიან უკმაყოფილება ყველაფერს მადლობა ქალბატონო თქვენ რომ დაგვიკავშირდით განათლების სფეროში მართლაც დიდი პრობლემები გვაქვს ილიაუნის უნივერსიტეტი ახსენეთ თქვენ და მაგალითად 5 წლის ვადით ილიაუნს გაუგრძელდა აკრედიტაცია ახლა ცოტა ხნის წინ იყო ანუ 5 წლის ვადით ძველებურად გააგრძელებენ საქმიანობას არ ვიცი მე ეს ამ გადაცემის თემა არ არის და არც შეფასებას არ ვაპირებ არანაირს უბრალოდ ცნობის სახით მოგახსენეთ თუმცა განათლების სისტემა ფაქტია რომ პატრიოტულ ნოტაზე არ გადაეწყო რასაც გვპირდებოდნენ რასაც ბოლო 2 წლის წინ გვეუბნებოდნენ ეს არ მოხდა იგივე გრძელდება განათლების სისტემაში აბსოლუტურად არც ის კანონები რომ მიიღეს რაღაცა ოჯახის და დაცვის კანონიო თუ რა ქვია აღარ მახსოვს რა შეცვალა ამ კანონმა ჩვენ ცხოვრებაში სკოლებში რამე შეიცვალა ტელევიზიით რამე შეიცვალა და გახდა ეროვნულ ნოტაზე აწყობილი ჩვენი სატელევიზიო სივრცე თუ რა ობიექტივია ერთადერთი ვინც იყო 10 წლის წინ 15 წლის წინ და ახლაც ობიექტივია ვინც ქადაგებს ეროვნულ ცნობიერებას და ეროვნულ სულისკვეთებას და ამ მიზნით უამრავი გადაცემა და ვიდეო რგოლი გვაქვს მეტი სათხედავთ თქვენ რომ რამე შეცვალა ჩვენ ცხოვრებაში ამ კანონებმა აქაც არაფერი არ შეუძლია ობიექტივი შემთხვევაში ჩვენ თავისთავადად ასეთი ტელევიზია ვიყავით ყოველთვის ზარია გისმენთ ეთერში ხართ გისმენთ შეგიძლიათ დაიწყოთ საუბარი. ალო. საღამო მშვიდობისა, დღე მშვიდობისა. დღე მშვიდობისა. გისმენთ. მართალია მე არც პოლიტიკოსი ვარ და არც განათლებული ხალი, მაგრამ ვაწყობ და ვხედავ, რომ საქართველოს წავიდა უკან იქცევა საქართველოს. ჩვენ მანდილოსთან დახურული კაცები არ გვაწყობს. არც პერანგი რომ აცვიან და გამოდიან, არც ის გვაწყობს. ჩვენ გვაწყობს ქართველ კაცობა, ქართველი ვაჟკაცობა, ქართული კაცის სიყვარული, გაგება, შეგრება, რაც მინდა, ამის პერანგები რომ აკვეთ, თეთრი ჩასული და ბებიაჩემი მასე მანდილოსას ატარებდა, მანდილი ერქვა მაგას, მაგინით აპირებს ჩვენი თავრობა, ჩვენ მოვლას და ამ ხელა გაჭირებიდან გამოყვანას, ერთი ჩამოვიდნენ სოფლებში დაიაროთ, რამ ხელა უჭირს ხალხი, გაღატაკებულია თოვლმა დაუნგრია სახლები და ქია დანგრეული სოფელში საექიმო პუნქტი არა წყალი არა ბაგაბაღი არა რამოცა ჩამოვიდე მე არ მეშინია ბედა მე ხელა შემწივა საქართველოს გული რომ მეტი არ შეიძლება იმიტომ რომ მე აწარენი ქალი ვარ და ვიცი როგორ გვაქვს ჩვენ მოპოვებული ქართული ენა ქართული სმენა და რწმენა და ძალიან გული მეტის რომ ასეთ მოპოლებულ სიმართლეში ამ ხელა უსაზღვრო დაუფიქრებლობად იქცევიან ჩვენი თავრობა. ჩემმა სამშობლომ 300 წელი იწვალა. იბრძოლა რომ ქართველები ყოფილიყან. ნუ ახლა რა ხდება რუსია საქმე. რუსია მე პირადად არც მეშინი არავის მე მომკლან და იყოს საქართველოს ბედნიერი. რას გვპირდებიან რა მათი პირობა ვიდრე ბოლო დედა შვილო რაღაცა მაშინ ან რაღაცა გამოსავალი ხონდა კონდეს
გაჭირვებული ნაკლები უნდა ხადეს გულშემატკივრად მე ნასწავლი არ ვარ და არ შემიძლია ეს პოლიტიკურად მაგრამ მე მარტო ჩემი გულის აქტივად გამოვთქვამ რომ ჩემი სამშობლო რომ ასე უკუღმართად მიდით და პატრონი არ ყავს ჯერჯერობით ძალიან გული მტკივა ღმერთმა გვიშველოს დიდი უფალი იყო ჩვენი მფარველი და დადაშვილო სადაც პატიოსნება ქართველი ვაჟკაცი კაცი ქართველი დედა ქართველი ქალი პატიოსანი გეივლის იმ საქართველოს ვენაცვალებენ დიდი მადლობა დიახ დაასრულეთ დახანა ამ საქართველოა არაფერს არ გასმის ჩამოვიდეს მე არ დავმალა მე ცხოვრობ სოფელ ოზურგეთის რაიონში სოფელ მერიაში ვარ ქრონიკულად დაავადებული არავინ არ მყავს მარტო ცოლ-ქმარი ვარ დავატყობი მოვიდეს ნებისმიერმა მთავრობამ მოვიდეს ნახოს აწვალიეროს ჩემი წაღვი მე თუ თვეში ერთხელ და ორ თვეში ერთხელ ყოველ მეორე თვეს დავატყობოში ვსევა ხო და თუ არ მეკუთვნით დახმარება მოვიდეს თუ გინდა ყომახი შემოვიდეს და შემამოწმო და თუ თქვის ვამბობ რამეთ დანდას გლახობით დამიჭიროს თუ ქართ სიმართლეს ვამბობ ღმერთო საქართველოს სიმართლის გზაზე ატარება ვინც ხალატობს ჩვენ სამშობლოს და არ სურს მრავალშვილიანი იყოს გამბრავდეს აყვავდეს როგორც აყვავია ადრინდელმა წინაპარმა ჩაძაღლებულა ყველა მადლობა ხალბატონო თქვენ ზარისთვის პოლიტიკოსი არ ვარო რაღაცა საკუთარ თავზეც თავმდაბლად თქვით რომ მაინც და მაინც განათლებული არა ვარო მაგრამ ისეთი სიბრძნე ისაუბრეთ და ისეთი მაღალი პასუხისმგებლობით გამოცდილებით ცოდნით პატრიოტიზმით იყო სავსე თქვენი ეს საუბარი რომ მე ვერც კი შეგაწყვეტინეთ მადლობა თქვენ ასეთი პატრიოტიზმისთვის ნამდვილად დიდი მადლობა ზარია ეთერში გისმენთ მე ვარ თქვენ ხართ დიახ თქვენ ხართ ეთერში გისმენთ ბატონო შემოგევლე მომისმინე გისმენთ უპირველესად ყოვლის აი ტელეფონზე დარეკვილად იწება ჩვენი გაჭირვება ყოველი ხენი აი ამ ჟარების მიღების დღეს 2-3 აი დღეს 2-3 საათი მიწევდი რომ დავარეკოდა ხენ წარმომადგენელს გოჩა ჯვაჯვას რომელიღაცას უთხარი არც მდგომარეობა მეტია თქვენი გულისთვისო რომ თქვენი ზარი არ მივიღოთ და არ გალოდინოთო და აი ინგია საქმე კეთდება მაგ ტელეფონში არ შეიძლება რომ აი ეს დაკავებულია მოიტალეკე დაკავებულია 2 საათია რეკავ ეხლა აი ზარი რო შემოვა აი შეიძლება ის ზარი იმ წუთში აი ეგრე არ მოიჩიო იცით რა ბატონო ჩემო თვითონ ჩადე ან თქვენიან ვიცი ვადასტურებ როგორი რთულია ჩვენს ეთერში გამოსვლა ძალიან დიდი ბოდი კაითილი გიპასუხებთ ამაზე თემასთან დაკავშირებით რა სიტყვით ხო გაწყდა კავშირი ან შეიძლება დაასრულა კიდეც ბატონმა თავისი სათქმელი მესმის თქვენი რომ რთულია ობიექტივის ეთერში დაკავშირება იმიტომ რომ ბევრი ზარი შემოდის ამის მოგვარების ასე ვთქვათ არანაირი სისტემა არ არსებობს ამ ეტაპზე და ვერც დაგპირდებით ტყუილი დაპირებები არ მინდა გითხრათ როდესაც ერთ ნომერზე ერთდროულად რეკავს ბევრი ადამიანი მაშინ იქ ყოველთვის რთულია დაკავშირება და ეს ასეა ამ ეტაპზე და მომავალში თუ რაიმე გამოსავალი ვიპოვეთ ჩვენც გვინდა ეს იმიტომ რომ მუდმივად გვსაყვედურობენ რომ დარეკვა გვინდა და ვერ ვახერხებთ ვერ ვასწრებთ აი ეს გეთანხმებით ზარია გამარჯობა დიახ მოგესალმებით აი აჭარელი რომ იყო ქარი ყველაფერი კარგად იზარბარი და ძალიან გაფრეული მეროვნება იყო დიახ ჩემ მითხარით ვინ არის თოთა სახელმწიფო მეთაური ერთი გამაგებია რა დიახ ვინ არის თქვენი აზრით არ ვიცი ყველა მეთაურია ან არავინ არა კეთილი დიდი მადლობა თქვენს არისთვის გასაგებია სათქმელი 557 88 55 88
ჩვენ მაუწყებლობთ მთელ საქართველოში ტელევიზიით, რადიოს ხშირზე FM-105 და 1 დედაქალაქში, ხოლო ინტერნეტში ჩვენი გადაცემები განთავსებულია YouTube-ზე, ქართული ასოებით ობიექტივი და Facebook-ში გამოგვიწერეთ, ეს იქნება ჩემი თხოვნა, ქართული ასოებით მედია კავშირი ობიექტივი. მორიგი ზარია, გისმენთ? თქვენ ეთერში ხართ, შეგიძლიათ დაიწყოთ საუბარი. როგორ აფასებთ საქართველოს საგარეო კურსზე? დიახ, ეთერში ხარ. კი, ხალხი დავრეკე თქვენთან და ახლა მინდა დიდი მადლობა გადაუხადო. წეღა რომ დარეკა აჭარელმა ქალბატონმა. დიახ. იმ აჭარელ ქალბატონს მინდა გადაუხადო. ვაიმე. ტელევიზორს ნუუსმენთ ტელეფონში. მინდა მოგახსენოთ. ტელევიზორს ნუუსმენთ ტელეფონში ლაპარაკეთ. იმ აჭარელ ქალბატონს აი ესეთი ვიბრძენი ქართველი ქალის პატრიოტული სული და გული რომელიც ეხლა უკვე სამწუხაროდ ნახევარში ჩამკვდარია და დიდ მადლობას გიხდით. მადლობა რომ დარეკეთ. მადლობას გიხდით გენაცვალე. დიდ მადლობას მოგახსენებთ გენაცვალე. გავიგეთ. მადლობა თქვენს არისთვის. მადლობა მეც მინდა უთხრა იმ ქალბატონს, მართლაც რომ ასე ვთქვათ ემოციური გამოსვლა ჰქონდა, პატრიოტული, ეროვნული, საკუთარი სამშობლოს სიყვარულით სავსე მართლაც. ზარია, გამარჯობა. გამარჯობა. მოგესალმებით ბატონო. ეთერში ხართ. მე მინდა გამოეხმაურო განათლების საკითხს. დიახ, კი ბატონო. მექანიკა მანქანათმშენებლობის ფაკულტეტი მაქვს დამთავრებული. დიახ. მახსოვს, ბევრი შემთხვევა სტუდენტები ჩემ გვერდის მოდიოდნენ გამოცდაზე და საკურსიები ჩათვლილი ფორმატები და ხაზები და მექანიკა მანქანათმშენებლობის ფაკულტეტი დამთავრებულმა ხაზმა მინდა იცოდეს იდეალურად. მაგრამ ეს ნახაზები რომელიც უკვე ჩათვლილი იყო ლექტორიდან ხელი მოწერილი გადამიხედია ხოლმე და რომ გაუშვიათ და შეცდომები. ესე იგი ლექტორმა არ იცოდა ხაზვა და სტუდენტს რასაც სწავლობდა. რატომ იყო ის რესტორი იმის თანამდებობაზე ნეპოტიზმი? ესაც ადამიანს ნიშნავს ინიშნებიან იმიტომ რომ ზოგიერთ ნაცნობობით, ნათესავობით და შესაძლოა სხვა რაღაცებით ანდა აქვს ოქსფორდი და კემბრიჯი დამთავრებული. მომიყვანონ იგი ოქსფორდი, კემბრიჯი დამთავრებულები და შემაგიბრონ. განხრაში რაშიდაც მე ვარ სპეციალობა ინჟინერი ვარ. დიდი მადლობა ჩემო ბატონო რომ დაგვიკავშირდით. მადლობა თქვენ. დრო გვეწურება. ჩვენ განათლების სფეროში გვყავს უამრავი მაღალი დონის სპეციალისტი. საკმაოდ დიდი ნაწილი ამ სფეროდან, ასე ვთქვათ, ხელოვნურად არის ჩამოშორებული და სამწუხაროა კიდევ ერთხელ ვთქვი, რომ სახლში არიან ასეთი პროფესიონალები, რომელთა რესურსის გამოყენებაც გვჭირდება ნამდვილად სფეროში. ჩვენ დიპლომატიაშიც გვყავს სპეციალისტები, რომლებიც არ არიან სახელმწიფო სამსახურში და უნდა იპოვოს სამსახური, ასეთი პირები სახელმწიფომ და ჩართოს სამშობლოს ინტერესების საკეთილდღეოდ მოქმედებისთვის. ჩვენ დღეს ვსაუბრობდით საგარეო კურსზე, სამწუხაროა ის, რომ ვერც ევროპასთან, ვერც ტრამპთან და ამერიკასთან, ვერც აზიასთან ვერ ვამყარებთ ვერანაირ მეგობრულ ურთიერთობას. ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის მიზნით რუსეთთანაც არ საუბრობს დღევანდელი ხელისუფლება, ასე რომ მოწყვეტილი ვართ დანარჩენ მსოფლიოს ყველანაირად და ყოველ მხრივ. გვინდა სუვერენიტეტი, გვინდა დამოუკიდებლობა, გვინდა ეროვნული ცნობიერება და ამავდროულად გვინდა დანარჩენ მსოფლიოსთან თანამშრომლობა ისევ ჩვენი ქვეყნის ინტერესების საკეთილდღეოდ. აი ამაზეა საუბარი და ახლა უკვე დღე-დღეზე ველოდებით თუვიზო რეჟიმის გაუქმებას, რაზეც ბევრი ამბობს, რომ მე რა, მე მაინც არ დავდივარ იქო, მაგრამ რეალურად უამრავი სტუდენტი, უამრავი პაციენტი, უამრავი მოგზაური, უამრავი ემიგრანტის შვილი დაზარალდება ამ ყველაფრით და დაარტყამს ეს საქმე ჩვენს ეკონომიკას. არა და შეიძლება დიპლომატიით აკეთო შენი პატრიოტული საქმე და მსოფლიოსთანაც შეინარჩუნო ნორმალური ურთიერთობა. რასაც ვერ უზრუნველყოფს ჩვენი გადაცემის საბოლოო ანალიზის საფუძველზე შემიძლია ვთქვა,
პასუხისმგებელი ის ხალხი საგარეო კურსზე, ვინც დღეს არის ხელისუფლებაში. დიდი მადლობა ილია ჩაჩიბაია უძღვებოდი ინტერაქტივს. ნახვამდის.